სწორედ საქართველოს სავაჭრო ურთიერთობა, დაახლოება თუ დისტანცირება, ასე ეწოდება კვლევას, რომელიც PMC კვლევითმა ცენტრმა კონრად ადნაურის ფონდთან ერთად ჩაატარა. სომხეთი ევრაზიის ეკონომიკურ კავშირში გაწევრიანება დამატებითი ღირებულების გადასახადისა და აქციზისაგან გაათავისუფლა, რითაც ქართული ბიზნესი არასახარბიელო მდგომარეობაში ჩააყენა და დაირღვა თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება სომხეთ-საქართველოს შორის. კვლევის მიზანი იყო გადაწყვეტილების, მიმღები პირების ინფორმირებულობა და შესაძლო გამოწვევებისა და პრობლემების ანალიზი. კვლევამ აჩვენა, რომ სომხეთის ევრაზიულ ეკონომიკურ კავშირში გაწევრიანებას ბევრი ბიუროკრატიული ცვლილება მოჰყვა, რაც საქართველოსთან სავაჭრო ურთიერთობებზე უარყოფითად აისახა. ღონისძიებას საჯარო და კერძო სექტორის წარმომადგენლები, ექსპერტები და არასამთავრობო ორგანიზაციების წევრები დაესწრნენ. წმინდა ექსპორტის საქართველოს სომხეთს შორის მნიშვნელოვნად შემცირდა გასული სამი წლის განმავლობაში, მას შემდეგ რაც სომხეთმა მოაწერა რუსეთთან ევრაზიული კავშირის გაერთიანებაში ხელშეკრულებას ხელი. უკვე შემცირებული არის ექსპორტი და იქიდან გამომდინარე, რომ 2025 წლისთვის კიდევ მნიშვნელოვანი ცვლილებები იგეგმება, კიდევ უფრო მეტ შემცირებას უნდა ველოდეთ. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ სომხეთის გადაწყვეტილებას გაერთიანებულიყო ევრაზიის კავშირში მოჰყვა ბევრი ბიუროკრატიული ცვლილება, რომელმაც უკვე იქონია უარყოფითი გავლენა ჩვენი ქვეყნების სავაჭრო ურთიერთობებზე. ცვლილებები გაართულებს საბაჟო გამშვებ პუნქტებზე გადასვლას. ევრაზიის კავშირი გულისხმობს, რომ მოვაჭრეებს უნდა ჰქონდეთ დოკუმენტები როგორც სომხურ, ასევე რუსულ ენებზე. და განაგზობთ თემას, ჩვენი სტუმარია ეკონომისტი გიორგი პაპავა. ბატონ გიორგი, მე კიდევ ერთხელ დავაზუსტებ, აღნიშნული კვლევის პრეზენტაცია დღეს გაიმართა. მოდით აღვნიშნოთ, რომ სომხეთი საქართველოს რიგით მეცხრე სავაჭრო პარტნიორია, რაც სპეციალისტთა და ექსპერტთა აზრით სულაც არ არის ახარბიელო შედეგი კარის მეზობლისათვის. რა უჩვენა აღნიშნულმა კვლევამ და რა იწვევს მსგავს პრობლემას პირველ რიგში? პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე მინდა მადლობა უთხრა PMC კვლევით ცენტრს და კონრად ადენაურის ფონდს. მათ აქვთ ყოველწლიურად ეს კვლევითი სერიები. წინა კვირაში გაიმართა საქართველო-თურქეთის ვაჭრობის შესახებ კვლევის პრეზენტაცია, დღეს კი სომხეთის. მანამდე ჩატარდა კვლევები განათლების, კლიმატის ცვლილების და საქართველოს ენერგოგაერთიანებაში გაწევრიანების გამოწვევებთან დაკავშირებით. რაც შეეხება კონკრეტულად სომხეთ-საქართველოს ეკონომიკურ ურთიერთობებს, მნიშვნელოვანია აღნიშნოთ, რომ მას შემდეგ, რაც სომხეთი გაწევრიანდა ევრაზიის ეკონომიკურ გაერთიანებაში, ხოლო საქართველომ ხელი მოაწერა DCFTA-ის ღრმა და ყოვლისმომცველ სავაჭრო თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმებას, რეალურად მოხდა ნაწილობრივ გამიჯნა იმ სავაჭრო პოლიტიკის, რომელსაც ჩვენ და სომხეთი ვატარებთ. მთავარი გამოწვევები, რაც აღნიშნულია და გაანალიზებულია ამ კვლევაში, არის ერთის მხრივ ის სატარიფო ბარიერები, რომელთა ცვლილებაც არის მოსალოდნელი, მას შემდეგ რაც სომხეთი გახდა უკვე ევრაზიის ეკონომიკური კავშირის წევრი და უკვე ამ მთლიან საბაჟო კავშირს ექნება საერთო ტარიფები მესამე ქვეყნებისთვის და ამავდროულად არასატარიფო ბარიერები აქ შუშანიკ საფარიანმა, კვლევის ავტორმა, აღნიშნა ის ბიუროკრატიული თუ სხვა დაბრკოლებები, რომლებიც რეალურად საქართველოდან თურქეთში ექსპორტის განხორციელების დროს კომპანიებს. ბატონ გიორგი, საინტერესოა, თავის მხრივ იგივე ხელშეკრულებამ, იგივე კავშირში გაწევრიანებამ თუ შეუშალა სომხეთს ხელი, რომ თქვათ შემცირებულიყო მისი სავაჭრო პროდუქციის შემოსვლა საქართველოში? დიახ, ანუ ჩვენი მხრიდან ცვლილებები არ განხორციელებულა, შესაბამისად აქ ძირითადად საუბარია საქართველოდან სომხეთში და შესაბამისად უკვე მთლიანად ევრაზიის ეკონომიკურ კავშირში იქნება ეს ექსპორტი თუ რეექსპორტის განხორციელება. იმპორტი შემცირებულია თურქეთის მხრიდანაც, მაგრამ ეს არ არის დაკავშირებული პირდაპირ ამ ცვლილებებთან. ანუ მე მინდა აღვნიშნო, როდესაც ეს საერთო ევრაზიის ეკონომიკურ კავშირს, რომელიც არის საბაჟო კავშირი, აქვს საერთო ტარიფები. შესაბამისად თუ ჩვენ სარგებლობდით თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებით სომხეთთან გარკვეული პრეფერენციებით, იყო ძალიან ბევრი პროდუქცია, რომელზეც საერთოდ არ ქონდა ტარიფი, იყო 5%-იანი და 10%-იანი ბარიერები. ეხლა უკვე ჩვენ ხედავთ, რომ საფრთხე არსებობს იმისი, რომ თუ საერთო ტარიფები, რომელიც მთლიანად ამ საბაჟო კავშირს ექნება, მოყენებული უნდა იყოს ჩვენს მიმართ რაღაც გარდამავალი პერიოდის შემდეგ, ჩვენთვის რეალურად გაძვირდება პროდუქციის ექსპორტი, იქნება თუ რეექსპორტი სომხეთში. რეექსპორტს რაც შეეხება, მაგალითად მანქანების შემთხვევაში უკვე ხედავთ, რომ დაახლოებით 60%-იანი კლება არსებობს საქართველოდან რეექსპორტის. ბატონ გიორგი, აღნიშნული პრობლემის შესახებ თავის დროზე მანქანების ექსპორტიორები აფრთხილებდნენ ჩვენთან ხელ
ხელი სუფლებას და მთავრობის წარმომადგენლებს შეიქმნებოდა მსგავსი პრობლემა, თუმცა მათი ხმა არ იქნა მაინც და მაინც გაგონილი. აღნიშნული კვლევა სწორედ იმიტომ ჩატარდა და მისი მიზნობრიობა ის არის, რომ გადაწყვეტილების მიმღებ პირებამდე მივიდეს პრობლემის შესახებ და მათ მიიღონ შესაბამისი ზომები, რომ გასწორდეს ეს ურთიერთობა. რამდენად იზიარებს თქვათ მთავრობა ამ მოსაზრებას და რამდენად აპირებს ამ მდგომარეობის გაუმჯობესებას? დიახ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მთავრობამ გაითვალისწინოს და ყურადღება მიაქციოს იმ რეკომენდაციებს, რომელიც ამ კვლევაში იყო აღნიშნული. მე მინდა გამოვყო 4 ძირითადი რეკომენდაცია. პირველი, ეს არის ძალიან ინტენსიური მოლაპარაკებები სომხეთის მხარესთან, იმისთვის, რომ რეალურად გავიაზროთ, რომ სომხეთსა და საქართველოს შორის თავისუფალი ვაჭრობა მომგებიანი არა მარტო საქართველოსთვის არის, არამედ სომხეთისთვის. და სომხეთმა არა მარტო ჩვენი, არამედ საკუთარი ინტერესებიც უნდა დაიცვას უკვე ამ საბაჟო კავშირის ფარგლებში და შეინარჩუნოს ჩვენთან თავისუფალი ვაჭრობის სახებ შეთანხმება. ასევე აუცილებელია, რომ სომხეთმა ყველა ის ცვლილება, რომელსაც ის იქნება საბაჟო კანონმდებლობა თუ საგადასახადო კანონმდებლობა აპირებს, რომ გაატაროს, რაც შეიძლება მალე მიაწოდოს ამის, ასე ვთქვათ, გაწერილი განრიგი საქართველოს მთავრობას, რომელიც თავის მხრივ უკვე კერძო ბიზნეს მიაწვდის ამ ინფორმაციას, რომელიც უფრო მზად შეხვდება ამ ცვლილებებს. და ბატონ გიორგი, თქვენი აზრით კითხვა ჩნდება ასეთი: რამდენად არის შესაძლებელი სომხეთთან ჩვენი თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმის შენარჩუნება იმ პირობებში, თუ კი სომხეთი არის ევრაზიული კავშირის ეკონომიკური კავშირის წევრი? შესაძლებელია? დიახ, შესაძლებელია, იმიტომ რომ სომხეთმა ამ როდესაც გააფორმა ხელშეკრულება ევრაზიის ეკონომიკურ კავშირში გაწევრიანებაში, იქ არის მუხლი, რომელიც ითვალისწინებს, რომ 2015 წლის იანვრამდე გაფორმებული ყველა ორმხრივი თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულებები ქვეყნებს შეუძლიათ შეინარჩუნონ. ანუ შესაძლებელია ძველ რეჟიმში დაბრუნება ჩვენთან? თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმის შენარჩუნება არის შესაძლებელი, ამისთვის საჭიროა, რა თქმა უნდა, კეთილინება სომხეთიდან და უკვე ჩვენი მთავრობის მხრიდან შესაბამისი. არ იყო მცდელობები აქამდე, რომ აღდგენილიყო და ვთქვათ, გამოყენებული ყოფილიყო ეს პუნქტი და არ დაზარალებულიყო ვთქვათ ეს სავაჭრო? დიახ, ანუ საქმე იმაშია, რომ რეალურად ქაღალდზე დღეს ჩვენ გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება, უბრალოდ აქ საუბარია იმაზე, რომ ერთის მხრივ არასატარიფო ბარიერები, როგორიც არის მაგალითად რა დოკუმენტებია შესავსები, რა პროცედურებია გასავლელი საზღვარზე, იგივე მაგალითად ДГГ-ის თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რეალურად ევრაზიის ეკონომიკურ კავშირში შიგნით ქვეყნები ერთმანეთში პროდუქციის მიწოდების დროს ДГГ-ს აღარ გადაიხდელი, იმიტომ რომ ეს არის ერთი საბაჟო სისტემა, ასე ვთქვათ. ხოლო ჩვენ მაგალითად თურ მანქანების რეექსპორტს განვახორციელებთ, ჩვენ გვიწევს ДГГ-ს გადახდა ამ ეტაპზე მხოლოდ, და ეს არის დაახლოებით 20%, რაც მნიშვნელოვნად აძვირებს და არაკონკურენტუნარიან ხდის საქართველოსთან მანქანების რეექსპორტს. ასევე ამას უკვე 5 წლის შემდეგ და შესაბამისად მე უკვე 2025 ხუთლამდე სრულად დაემატება ის იმპორტზე დაწესებული ტარიფები, რომელსაც ეს საბაჟო კავშირი აპირებს, რომ მიუყენოს. ამიტომ რიგ პროდუქციებში და ეს ძალიან თითქმის ყველა პროდუქციაში ჩვენ სხვა ქვეყნებთან შედარებით, რომლებიც არიან უკვე ამ საბაჟო კავშირში, არაკონკურენტუნარიანი გავხდებით და აუცილებელია, რომ მაქსიმალურად შევინარჩუნოთ თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმების ფარგლებში ის ტარიფები, რომელიც ჩვენ გვაქვს. აქ ძალიან მნიშვნელოვანი ასევე გაანალიზდეს ის, რომ აქ არის ორი ნაწილი. ერთი, ჩვენ უკვე გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის ფარგლებში ტარიფები ამავდროულად, იმიტომ რომ ჩვენც და სომხეთიც ვართ მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის წევრები, მათ კონკრეტული MFN ტარიფები, ანუ ყველაზე ფავორიტული, ასე ვთქვათ, ერის ტარიფები, რომელზე მაღალსაც ის ჩვენ ვერ მოგვიყენებს, მაგრამ თავისუფალი ვაჭრობი ჩვენ უფრო დაბალი ტარიფები გვაქვს. ანუ ერთის მხრივ უნდა გაანალიზდეს თუ მოგვიყენებენ ამ MFN ტარიფებს, რამდენად იმოქმედებს ეს საქართველოსთან ექსპორტზე სომხეთში, და მეორეს მხრივ უკვე თუ ეს თვითონ ეს MFN ტარიფები დაკორექტირდება უკვე საბაჟო კავშირის ახალ ტარიფებზე, რაც მნიშვნელოვნად უფრო მაღალია, ვიდრე ჩვენ გვაქვს დღეს. და დიდი მადლობა სამწუხაროდ დრო აღარ ჩება. ბატონი გიორგი პაპავა იყო ჩვენი სტუმარი, ეკონომისტი, და იმედი გქონიათ, რომ აღნიშნულ რეკომენდაციას მთავრობა გაითვალისწინებს.